ჩემი მოხსენების თემა გახლავთ დავით მეოთხე აღმაშენებელი. თვითონ შეფასება აღმაშენებლის მოღვაწეობისა, პერიოდისა, საერთოდ ეპოქა გახლავთ უაღრესად მნიშვნელოვანი დავითის ეპოქა. ეს არის მეთორმეტე საუკუნის პირველი მეოთხედი ძირითადად, თუმცა მეთერთმეტე საუკუნის ბოლოსაც დაიწყო მან. ეს არის პერიოდი, როდესაც საქართველო საკმაოდ მძიმე მდგომარეობიდან თავის განვითარების, სახელმწიფოებრივი განვითარების აპოგეას მიაღწია და ამის მოთავე, ამის თავკაცი გახდა დავით აღმაშენებელი. ახლა შევიხოთ რამდენიმე კონკრეტულ საკითხს. კერძოდ, დავით მეოთხე აღმაშენებელი. ესე იგი, აღმაშენებელი არის ვისი წოდება, მეოთხე არის რიგითი ნომერი. რაშია საქმე? მსოფლიო ისტორია იცის სხვადასხვა ეპითეტებით შემკობა ამა თუ იმ პიროვნებისა. თქვენ შეახედოთ, იქ ნახავთ ისეთ ეპითეტებს, ზედწოდებებს, როგორიც არის მაგალითად დიდი, მცირე, ლომგული, მრისხანე და ასე შემდეგ, მოკლე და სხვა. და არანაკლები სიმრავლით გამოირჩევა საქართველოს ისტორია ამგვარი ეპითეტებისა. ჩვენ ჯერ კიდევ მეცხრე საუკუნიდან რომ დავიწყოთ, მეცხრე საუკუნის შემთხვევით არ ვახსენებთ, იმიტომ რომ ქართველთა სამეფო, როგორც ასეთი, 898 წელს შეიქმნა და იქედან მოკიდებული, ესე იგი ქართველი მეფეები ატარებენ, ვთქვათ, დიდის ტიტულს, მცირეს. ჩვენ გვყავს მაგალითად ბაგრატ რეგველი. რეგველი ამ შემთხვევაში გამოთქმულია აზრი, რომ ეს ასე ქართულის პირდაპირ მნიშვნელობით კი არ უნდა მივიღოთ, არამედ შეიძლება მისი მცირე ასაკოვნების გამო იყოს. ცოტა სადავო ეს, მაგრამ აზრია ასეთ გამართული. სადავო იმიტომ გახლავთ, რომ ჩვენ ძალიან ბევრი ვიცით საკმაოდ ადრე ასაკში გამეფებული და უფრო მაღალი წოდებით და სახელი. ვთქვათ, ბაგრატ მეოთხე სულაც პატარა ბიჭი გამეფდა, 9 წლის ასაკში გამეფდა საქართველოს სამეფო ტახტზე. გაგვაქ, ვთქვათ, სახელი კეკელა. კეკელა ლამას ნიშნავს, აშოტი არის, კეკელა გვაქვს მაგალითად არის. ავი, ავ გიორგი გვყავს ჩვენ და ასე შემდეგ, რისხანე, ბრწყინვალე, გიორგი ბრწყინვალე გვყავს ხო. ერთადერთი პიროვნება, ეს არის დავითი, რომელიც იწოდება აღმაშენებლად. ესე იგი, საერთოდ აი ამ წოდებას ეპოქა უმზადებს პიროვნებას. ეს არ ხდება ისე, რომ მე მინდა მივირქოთ და დავირქოთ ასე სახით. ეპოქა იმ გაწეული სამსახურის მიხედვით, რომლითაც იგი სახელმწიფოს ემსახურება. მე რომ ბევრი არ გავაგზავნო აღმაშენებელთან დაკავშირებით, ვახუშტი ბაგრატიონის ერთ ცნობას მოგიყვანთ, სადაც პირდაპირ არის ფორმულირებული თუ რატომ ეწოდა დავით აღმაშენებელი. ხოლო მეფესა დავითს ამისათვის ეწოდა აღმაშენებელი, რამე თუ ოდეს იქნა მეფედ, იყო ქვეყანა ესე სრულიად ოხერ, ამან განავსნა, აღაშენა, რომელ აღარა ეტეოდა ამად. რამე თუ იყო მოშიში და მოყვარე ღვთისა, გლახაკთა ქვრივთა და უბულთა მოწყალე, სნეულთა თვითმსახური, ეკლესიათა და ქსენულთა მაშენებელი. ესე იგი გარკვეულად, ესე იგი კონკრეტულად ჩამოაყალიბა დეფინიცია, თუ რატომ არის დავითი აღმაშენებელი და გასაგებია ჩვენთვის, ამიტომ ერთადერთი კაცი შედის ის ისტორიაში, როგორც აღმაშენებელი. ხლა საინტერესოა მეორე. ჩვენ უწოდეთ მას დავით მეოთხეს. აი, რაშია საქმე, რატომ არის ის დავით მეოთხე? საქმე ის გახლავთ, რომ ჩვენ რო დაგვეწყო ათვლა დავითებისა, ერთიანი ფეოდალური საქართველოს ისტორიის მიხედვით, დავით აღმაშენებელი ნომრით პირველი იქნებოდა. ერთიან საქართველოსში არსებული დავითებში დავითი, რომელიც ეს მეოთხე სწორედ არის პირველი. ეხლა თქვენ შეხვდებით ხშირად, ვთქვათ, ივანე ჯავახიშვილთანაც კი თედო ჟორდანიასთან დავითი მეორედ მოიხსენიება. აქ ნომერი პირველი აქვს დავით კურაპალატს, 10 საუკუნეში ქართველთა მეფეს დაუკლარჯეს, რომელიც და კურაპალატს დავითს. ესე იგი ის მეორედ პირველად იწოდება და მაგრამ მეოთხე ისტორიკოსების მიერ იქნა განსაზღვრული, რომ კიდევ ორი დავითი შემოეყვანათ ამ
არეალში, დავითების არეალში, ეს გახლავთ, ერთი მათგანი არის დავით პირველი, რომელიც 876-491 წლებში მოღვაწეობდა, ეს არის ბაგრატიონთა დინასტიის დამფუძნებელი, სამეფო დინასტიის დამფუძნებლის აშოტ პირველის შვილიშვილი, ბაგრატის შვილი. საინტერესოა, რომ მისი შვილი ადარნასე მეორე გახდა ქართველთა მეფე პირველად. ანუ 898 წელს სწორედ ადარნასე მეორე არის პირველი, ეს პირველი დავითი არ ყოფილა ქართველთა მეფე. მეორე დავითად მიღებული არის დავით მეორე 923, ესე იგი 1927 წლებში მეფობდა. მას უკვე ჰქონდა ქართველთა მეფის ტიტული და იწოდებოდა მაგისტრუსად. აი ამ ორი დავითის შემოყვანამ გამოიწვია, რომ დავით კურაპალეტი გახდა დავით მესამე, ხოლო დავით აღმაშენებელი მეოთხედ იწოდება. კიდევ ვიმეორებ, თუ ჩვენ მიუდგებოდით ერთიანი საქართველოს მეფეებს, დავით აღმაშენებელი რასაკვირველი და ნომერ პირველი იყო და მე მიფიქრია ამაზე. ჯავახიშვილსაც ესე იგი მეორე თვითონ უწოდა, ისიც რასაკვირველი ფიქრობდა, მაგრამ იმდენად ტრადიციული იყო, იმდენად გავრცელებული იყო იმ წინა ორი დავითის შემოყვანა ამ დავითების არეალში, რომ ესე იგი ჩვენს და ყობა ჩემმა წინამორბედებმაც ამის გამო თავი შეიკავეს და დღეისათვის დავითი იმ სამი დავითის შემდეგ მეოთხედ იწოდება. ესე იგი ჩვენ წარმოვადგენთ ტიტული დავით აღმაშენებელისა და მისი რიგითი ნომერი, აი რატომ არის ის მეოთხე. ეხლა შევეხოთ კონკრეტულად თემას. მე ვიდრე უშუალოდ გადავიდოდეთ, მინდა მოგახსენოთ, რომ საერთოდ ისტორიისათვის და კერძოდ დავით აღმაშენებლის ეპოქისათვის არის, როგორც ყველა სხვა მონაკვეთისათვის, არსებობს წყაროები, არსებობს ლიტერისტორიოგრაფია, არსებობს. ეს წყაროები, ჩვენ გვაქვს ძირითადად წერილობითი წყაროები, მე ამას არ გავაგრძელებ თქვენ ყველა ვიცით ამის შესახებ, ჩვენ გვაქვს ქართლის ცხოვრება, ეს არის პრაქტიკულად საქართველოს ისტორია, უძველესი დროიდან, ვიდრე გიორგი ბრწყინვალემდე. შემდეგ ვახტანგის მერე ახალი ქართლის ცხოვრება არის, ვახტანგ მეექვსის მერე შექმნილი, მაგრამ ეს ამ წუთში ჩვენ არ გვაინტერესებს. ეს არის ქართლის ხუთ ხაზს შორის 2008 წელს ჩვენ გამოვეცით ქართლის ცხოვრების ახალი ვარიანტი, რომელშიც ყველა შენიშვნა, რომელიც ადრე იყო გამოთქმული, ახლად მოპოვებული წყაროები გათვალისწინებული არის და იმ დაგვარად არის ქართულად, რუსულად და უკვე ინგლისურად არის მზად, ელექტრონული ვერსია მზად არის მისი და სულ მარე გამოვა ალბათ წიგნად, ერთ თვეში ალბათ, რაც ბეჭდას ჭირდება, დასაბეჭდად არის გამზადებული. ეხლა ესე წერილობის წყაროებიდან მე მინდა ასევე გამოვარჩიო დოკუმენტური მასალა. ეს არის სიგელგუჯრები, რაც ჩვენ მოგვეპოვება, სამწუხაროდ ბევრი არა, მაგრამ მაინც მოვეპოვება აი ამ ჩვენი ეპოქისათვის. არის სხვაც, ეს არის ნუმიზმატიკური მასალა, ეთნოგრაფიული მასალა და სხვა და სხვა, რომელიცაც ჩვენ სწავლობთ. ახლა მინდა მნიშვნელობას გავუსვა ხაზი აქ. პირველი, აი რატომ არის დოკუმენტური მასალა საინტერესო ჩვენთვის? ვთქვათ, ჩვენ გვაქვს დავით აღმაშენებლის ორი ანდერძი. ერთი არის 1364 წლებისა, რომელიც შიომღვიმის მონასტრისადმია გაცებული, ხოლო მეორე არის სიკვდილის წინა ანდერძი, რომელიც თავის მოძვარს არსენ ბერს წარმოუთხრა მან სიკვდილის წინ. ძალიან საინტერესო ანდერძია, ის ანდერძია, სადაც იგი ამბობს, რომ აი მე შემქმნელი ეს ქვეყანა საქართველო, რომელიც ნიკოპსიდან და რუბანდან და რუსეთიდან სოერად არ ეგაწამდი არის რომ გადაჭიმული და იქ აქვს ერთი სტრიქონი მას. თუ იდებო ეს ადერძი მიმართული არის დემეტრეს, მისი შვილის მიმართ, დემეტრე პირველის მიმართ. თუ იდებოს ღმერთმა და ვარ გიყოს ცვატა, დემეტრეს შემდეგ მეფე ყოს ღმერთმა ვამოს. საოცარია, ახლა რა შეასაქმე. მე ამითი აღვიდე შეგაწყვილეს, მაგრამ საქართველოს მეფობა, ჯერ მოგახსენეთ, რომ საქართველოს მეფეები არიან ბაგრატიონები. ისინი მე-6 საუკუნიდან შემოდიან პოლიტიკურ ცხოვრებაში, მე-9 საუკუნეში იღებენ ქართველთა მეფის ტიტულს, 1800 წლამდე განაგებენ სამეფო დინასტიის წარმომადგენლები არიან. არც ერთ ქვეყანაში ანალოგიურია, ჩვენ გვაქვს მაგალითად რუსეთში არიან რიურიკები, რომანოვები, საფრანგეთში ვალუევები, ბურბონები და ასე შემდეგ. საქართველოში არის
ერთადერთი დინასტია. აი კიდევ არიან მეფეები და ეს მეფობა ორთოდოქსალური კანონების მიხედვით დამყარებული არის პირმშობაზე. ერთიანი საქართველოს პირველი მეფე გახლავთ ბაგრატ მესამე, მოგეხსენებათ ის დავით კურაპალატის შვილობილი იყო, გურგენის შვილი, დავით მესამე იყო პირმშო გურგენისა და გახდა მეფედ. მის შემდეგ არის გიორგი პირველი, რომელიც ანუ პირველი შვილი არის და პირველი შვილის უფლებით გახდა მეფე. შემდეგ ბაგრატ მეოთხე პირველი შვილი არის, გიორგი მეორე ბაგრატ მეოთხის პირველი შვილია, დავით აღმაშენებელი დავით მეოთხე პირველი შვილია, დემეტრე პირველი შვილია და აი უცებ დემეტრეს დროს ხდება აი ეს შემოტანა ამ დოკუმენტისა. მაგრამ აქ საინტერესოა თუ ინებოს ღმერთმა პირობებია და ვარ გიყოს ცვატა. ცვატა უცროსი შვილი არის დავით აღმაშენებელისა, იგივე ვახტანგია ეს. ესე იგი დავით აღმაშენებელმა თეორიულად შესაძლებლად ჩათვალა, რომ მისი უცროსი შვილი შეიძლებოდა ყოფილიყო მეფე. ამან დაარღვია ორთოდოქსალური ქართული წესი მეფობისა და ამიტომ ზოგიერთ ისტორიკოსს ეჭვიც გაუშდა, რომ ეს სტრიქონი და ეს დებულება ხომ არ არის ნაყალბევი. პრინციპში ეს არ გამოირიცხება. ახლა რაში ეს, რატომ ეს უფრო? აი, როდესაც დემეტრე დადგა ტახტზე, დემეტრეს თავის შვილთან, დავითთან აქ, დავით მეხუთესთან წინააღმდეგობა, დავით მეხუთემ ჩამოაგდო დემეტრე ტახტიდან, დაჯდა თვითონ, მაგრამ მოხდა რაღაც სასწაული, არა მარტო ის, რომ დემეტრე მილოცა შვილის საწინააღმდეგო, როგორც ჩანს, არ არის გამორიცხული მისი მოწამვლას, ექვს წელში გარდაიცვალა ეს, დემეტრე ბერიშჩოხა გაიხადა, დაჯდა ისევ მეფედ და გადადგა აი ეს ნაბიჯი. მეორე შვილი მისი, არა უფროს, მეორე შვილი, ძეთ კბილის შემგვარი მამისა, ძისას სწორად გახადა. ესე იგი პირმშობლობის უფლება მისცა მას და მეფედ აკურთხა იგი. ახლა რა უნდა ყოფილიყო აბა? შვილი მეფე უნდა გამხდარიყო, დავით მეხუთეს შვილი დემნა. დემნა გადაწიეს უკანა პლანზე. ახლა ამაზე ეს ცოტა რთული და გრძელი საკითხია, მაგრამ ფაქტობრივად გაატყდა ის ორთოდოქსალური ხაზი, რომელიც მოდიოდა ბაგრატ მესამიდან მოკიდებული. და ამის საფუძველი გახდა აი ეს დოკუმენტი. ამ წუთში მე მომახეს როგორც წყარო თქვენთვის თვალსაჩინო. და აი ამით ჩვენ შეგვიძლია ვიჟდეთ თერლი საკითხებზე. ამას მოყვა შემდეგ ორბელთა ამბოხება და სხვადასხვა და თვითონ თამარიც როცა გამოხდა, ესეც იმ გატეხილი დინასტიური შტოის შედეგი არის და არა პირდაპირ. იმიტომ რომ გიორგი მესამე მიცოდა, რომ შეიძლება გართულება მოხდეს ამას და ამოწყვიტა მხრივად ის კი მოწინააღმდეგე შეიძლება ყოფილიყო თამარისი და გზა გაუხსნა მას აქეთკენ. ეს ერთია დოკუმენტის მნიშვნელობა. მეორეს მინდა და მე ამის აღარ შეგაწყვეტ. ჩვენ გვაქვს 1857 წელს ბრიტანეთის მუზეუმში გამოჩნდა ერთი მონეტა, ქართული მონეტა. ეს მონეტა აღმოჩნდა დავით აღმაშენებლისა. 1960 წელს ცნობილმა ქართველოლოგმა პროფესორმა დევიდ ლანგმა გამოაქვეყნა ეს მონეტა. მონეტა არის ქართული ზეწერილით, უკან არის ლაქერნის ღვთისმშობლის გამოსახულება, ზეწერილი არის დაქარაგმებული და ამას ახლა შეგაწუხებთ ერთი წუთი. აი წარმოვიდგინოთ, რომ ესეი ასეთი თვალი მონეტა. მონეტა, აი ასეთი მათემატიკოსები ვერ ხარდავენ ეს. ქართველოლოგი გახდა, ფოსხალზე ახალადის სოციოლოგიური ინსტიტუტზე ეწოდა, კაი მიხედა. სახელი და ქრისტესიტა. და ამით მე ახასა ათფერთა რათა და გახდა. თითქოს ყველაფერი თავის ადგილზეა. თითქოს ეს მართლაც მე ტიტულატურა მორგებული ამაზე, მაგრამ აკადემიკოსი ნიკო ბერძენიშვილი დაეწყო, როცა 60 წელს ჩამოვიდა თბილისის ჟურნალში, ნუმიზმატი ქრონიკი ქვია ჟურნალს, და როცა ნახატა ეჭვი შეიტანა. ამის შემდეგ იყო ასეთი ნუმიზმატი ძალიან ცნობილი დავით კაბანაძე პროფესორი,
როდესაც დაიწყო მუშაობა მასზე და მე იმდროს მიხდებოდა მისი კონსულტაციები და მასთან ერთად მუშაობა მასზე. ახლა რა შეასახე? სახელითადი არ იწება არც ერთი სიგელი, არც ერთი გუჯარი საქართველოში. ყველა გუჯარი რუსა ქ არის კანცი. ქრისტეს აქცენტი შეიძლება იყოს. დავით, მეფე, აფხაზა, ქართველთა რაღა, ქართველ სიხეზე რაღა. სომეხთა მეფე არის, რუბენ მოსელი. სომეხთა მეფე არის. 1018 წელს, როდესაც დავით აღმაშენებელმა აიღო ლორე და ესე იგი ლორე ტაშირი შემოიერთა მან, ტაშირ ზორაკენტის სამეფო. იმან მიიღო სომეხთა მეფის ტიტული. ახლა რითი არის საინტერესო როგორც დოკუმენტი და წყაროჩენს. პირველი მონეტა გამოშვებული არის 1118 წლის შემდეგ, იმიტომ რომ მანამდე ეს ტიტული არ ჰქონდა მას. ესე იგი ამან მოგცა გარკვეული ჩვენ და მოგცა ტიტულატურა. დავითი მერეც იმატებს ტიტულატურას. ის ხდება მეფე აფხაზთა, ქართველთა, რანთა, კახთა, სომეხთა შირვანსა და შახანსა. შირვანი 1168 წლებში, 20-ში, როცა მან ანისი სამეფო აიღო, შახანსაც ხდება იგი. აი, ერთ პატარა დოკუმენტს, ანუ ნუმიზმატიკურ მასალას შეუძლია რომ ბევრი რამე მოგცეს ჩვენ. ეხლა რა ვითარება არის? რა როდის მოდის დავითი ტახტზე? ესე იგი ქვეყანა არის უმძიმეს მდგომარეობაში. მან გამოიარა ბაგრატ მესამე, ბაგრატ მესამე თავისთავად საინტერესო პიროვნება იყო მეტად, მან მოახერხა პირველად კახეთისა და ჰერეთის შემოერთება, თუმცა დაკარგა მერე იგი, მერე გიორგი პირველი დროს შემოუერთდა, მან ააშენა ბედიის მონასტერი, რომელიც საძვალეს გახადა მეფის და თვითონ იქ არის დაკრძალული ქუთაისის ცნობილი ტაძარი, ბაგრატის ტაძარს რომელიც ახიან 1003 წელს განუტკიცა იატაკიმას და ასე შემდეგ. მოდის შემდეგ გიორგი პირველი უშიში ვითარცა უხორცოვი, ერთადერთ კაცი აქვს დაწერილი ისტორიკოს. უში ეს არის თავის მეტად მნიშვნელოვანი და ძალიან საინტერესო პიროვნება. რომლის სახელთანაც არის აი, როდესაც ბაგრატ მესამე პრაქტიკულად დაკარგა დავით კურეპალატმა, პირობა მისცა ბიზანტიის კეისარს, რომ მისი სამფლობელოები დარჩებოდა მას. ამას ჰქვია დავით კურეპალატის მემკვიდრეობა და სხვადასხვა როცა დავით კურაპალატი ჩაება ომში პარდასკლეროსის წინააღმდეგ, მაშინ იმედი ჰქონდა რომ დაუბრუნებდნენ მას, მაგრამ სამწუხაროდ არ მოხდა ასეთი რაი თორნიკერის თავის ეპოპეა გახსოვთ თქვენ. და ესე იგი უკვე გიორგი პირველის დროს, რომელმაც ისარგებლა ბიზანტია ბულგარეთის ომით 1418 წლების 1118 წლებისა, ისევ წამოიღო ეს, მაგრამ როგორც კი მოიგო ბასილ ბულგარის ჟლეტელმა, ბასილ მეორემ ომი წამოვიდა საქართველოსე, დამარცხდა კიდეც ის, მაგრამ ბოლოს ქართველების ისე ხაიხარად ცხოვრების სიყვარულის გამო ბოლოს გამოეკიდა ამ მოგებულ ხალხს და არიერგადიდან დაიწყო და დახოცა მთლიანად და განადგურა 1023 წლისთვის. აი აქ მოხდა ისე, რომ ზავი დაიდო, შემდეგ ბაგრატი მეოთხე წაიყვანეს მძევლად, 1027 წელს გიორგი პირველი გარდაიცვალა და აქ ერთი რამდენი და მოგახსოვროთ, რომ გიორგი პირველს მეორე ცოლად ყავდა ალდე, ეს იყო ოსთა მეფის ასული. და ალდეს ყავდა შვილი გიორგისგან, რასაკვირველია, დემეტრე. და როცა გართულდა მდგომარეობა ბიზანტიისა და საქართველოს შორის, დემეტრე გაიქცა ბიზანტიელებთან. ის მოცილებული იყო, ანაკოფიაში ჰქონდა საუფლისწულო მამული მას და მოცილებული იყო მასზე. წავიდა ალდე, მიატოვა ანაკოფია, გადასცა ბერძნებს და წავიდა ოსეთში. და ოსეთში ალდემ და მისმა მეორე შვილმა დავითმა დაუდეს საფუძველი ბაგრატიონების ოსურ დინასტიას. ვინ არიან ესენი? ეს არის დავითი, ეს არის ათონი მისი შვილი, ჯადარონი მისი შვილიშვილი და სოსლანი. დავით სოსლანი თამარის ქმარი გახდა გვარით ბაგრატიონი ქართული წარმომავლობის. მართალია ოსთა ბაგრატიონი იყო ეს, მაგრამ ასე ეს რომ ეს მოდის სწორედ გიორგი პირველის თავმომდებარეობა არის იგი. ბაგრატ მეოთხის დროს იყო სელჩუკების შემოსევა, ძალიან ძიმე და რთული, ასევე ურთიერთობა ამირასთან და მეფეს შორის, აქ სხვადასხვა მომენტები არის, ძალიან ძიმე ვითარებაში ხდება ქვეყანა გიორგი მეორეს და ეს არის უკვე 1072 წელი, როდესაც იგი ხდება
სამეფო ტახტზე და მას უხდება პირდაპირ ბრძოლა, როგორც თავის ადგილობრივ ფეოდალებთან, ეს იყო შინაპოლიტიკური ბრძოლა, ასევე საგარეო მტერთან. 1400 წელი, ეს არის უდიდესი ტრაგედია საქართველოსთვის, ეს არის ეგრეთ წოდებული დიდი თურქობა, როდესაც პრაქტიკულად განადგურდა მთელი ქართლი, აღმოსავლეთის საქართველოს დიდი ნაწილი ძალიან. ეს აღარ მინდა, რომ ისტორიკოსი აღწერს ხატოვნად, რომ დინარეებში წყალი აღარ იყო, სისხლი მოდიოდა პირდაპირ და აუპატიურებდნენ ქალებს, კლავდნენ მამაკაცებს, ბავშვებს, ხოცავდნენ და ასე შემდეგ. და გიორგი იძულებული არის, რომ ეახლოს ყაელს. ეხლა აქ ერთი დეტალი და აღარ გავჩერდებით. ამიტომ ისტორიოგრაფიაში ძალიან სოლიდურმა ისტორიკოსებმა იგი მიიჩნიეს ქარაფშუტა მეფედ და საფუძვლად დადეს ისიც, რომ გიორგი მეორე, როდესაც ის ყაენმა გამოუშვა და ჯარი გამოატანა, ალყა შემოარტყა რეჟიმის ციხეს და იგი პრაქტიკულად ამარცხებდა, დაუძლურდა რეჟიმის ციხე, მაგრამ უცებ ისტორიკოსი წერს, რომ მოეხსენა მეფეს, რომ თოვლი მოვიდა დასავლეთ საქართველოშიო, აჯამეთში ნადირობა იწყებოდა, მოხსნა ყალყალყა და გადავიდა აფხაზეთშიო. ეხლა ამის პირდაპირი მნიშვნელობის გაგებით არ არის სწორი. გიორგი მეორე იყო მეფე, რომელმაც დიპლომატიურად დიდი დაბიჯები გადაგდა. ის იყო მეფე, რომელმაც ფარცხისი მოიგო, რომელმაც განზა მოიგო და ასე შემდეგ. ასე რომ აქ როგორც ჩანს სხვანაბიჯია და სხვანაბი უნდა დავინახოთ ჩვენ. მაგრამ ასე თუ ისე ქვეყანა დაუძლურებული არის. დიდი ხარკი იკისრეს სელჩუკების სასარგებლოდ, ამას დაემთხვათ ან მიწის ზრები ისტორიაში და გეოლოგიის ისტორიაში ეს არის დაფიქსირებული არის 1098 წლის მიწისძვრები, რომელსაც მოჰყვა ძალიან დიდი ზარალი საქართველოსათვის და ეს არის პერიოდი, როდესაც როგორც ჩანს გამოდის გარკვეული დასი პატრიოტებისა, ძალა, რომელიც ებრძვის გიორგი მეორეს და გიორგი მეორე პრაქტიკულად გადააყენეს და ტახტზე მოდის 16 წლის დავითი. ეხლა ეს იქედან ჩანს, რომ გიორგი მეორე ჯერ კიდევ ახალგაზრდა არის. 1004 წელს რუის-ურბნისის კრების დროს ცოცხალია ის. ცოცხალია 1012 წელსაც, წყაროებში მოიხსენიება. ასე რომ ეს ახალგაზრდა კაცი მას აღჭურვეს მეფეთმეფის ტიტულით და ძირითადად გეგუთში იჯდა და იქედან თვალყურს ადევნებდა ვითარებას თუ რა იყო და როგორ იყო. დავითი კი შეუდგა საქმიანობას. ყველაზე მთავარი იყო მისთვის ამ გაღატაკებული ქვეყნის, გაცამტორებული ქვეყნის როგორღაც მოძლავრება და იწყებს ის პატარ-პატარა თავის ერთგული რაზმებით, აი ცალკეულ თავდასხმებს სელჩუკებზე. ჯერ ერთებს ამოუკვეთა, ერთეულებს ამოუკვეთა ფეხი, შემდეგ მეორეს, მესამე. ხალხმა დაინახა, რომ დავითი იმარჯვებს მასზე და ეს გახიზნული მოსახლეობა ნელ-ნელა ჩამოდის ბარად და ხარში უდგება დავის. აქ დგება მეორე დიდი საკითხი ძალიან. ბრძოლა დიდგვაროვან ფეოდალებთან. ვინ არიან ესენი? ბევრი, მაგრამ მათ შორის არის ბაღვაშთა გვარი, ძალიან მნიშვნელოვანი და აბულეთისთა გვარი. ეს ბრძოლა თანგაზდებს მთელს მე-11 საუკუნეს. სხვადასხვა ბაგრატ მესამე როცა გადმოდიოდა ქართლში, ის უკვე აფხაზთა მეფეთ იყო და ერთი რომელიც ვიცოდეთ, თოდის ვიხდი. აფხაზთა მეფობა არ ნიშნავს აფხაზეთის აფხაზის მეფობას. აფხაზთა სამეფო არის დასავლეთ ქართული პოლიტიკური სახელმწიფო, რომლის დედაქალაქიც არის ალბათ ყველაზე ქართული ქალაქი საქართველოში ქუთაისი და ასე იყო მაშინაც. ეს არის ქართულ თვითონ აფხაზთა მეფის მფლობელობა მართალია 8 საერისთავოა იქით, აქედან 7 ქართულია. ერთი არის პაცია საერისთავო, რომელიც წმიდა აფხაზური გახლავთ. მაგრამ რაკი ლეონმა აფხაზმა ტომით მოახერხა გაერთიანება, ამიტომ იწოდა აფხაზთა მეფე და საქართველოს მეფის ტიტულატურაში პირველ ადგილს, იმიტომ რაკედან დაიწყო გაერთიანება, დადგა მეფე აფხაზთა. აი ესეც უნდა ვიცოდეთ ჩვენ და მე მოგახსენეთ, რომ ბაღვაშებისა და მოგახსენეთ აბულეთისძეების შესახებ და ამ ბაღვაშებმა ყველა მეფეს ბაგრატ მესამიდან დაწყებული გიორგი მეორის ჩათვლით გაუშვეს სისხლი მეფეებს თავისი ბრძოლით, თავისი ასე ვთქვათ, უდიერი დამოკიდებულებით ხელისუფლებისადმი. ეს ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა იყო და აი საინტერესო მოვლენა ხდება. დავითი ფიქრობს, ახლა ზოგი მეფე რაღაც საჩუქრებს აძლევს
და იმითი ავშვიდებს ამ მოწინააღმდეგეებს. ზოგი კიდევ სხვა ნაკობს იღებს რაღაც დავით აღმაშენებელმა სხვანაირად მიმართა უკვე მდგომარეობას. ეხლა მე მინდა მოგაგონოთ, რომ გიორგი პირველი გიხსენეთ მე თქვენ ეხლა და აი მოგეხსენებათ, რომ კონსტანტინე გამსახურდიას რომანი დიდოსტატის მარჯვენა სწორედ გიორგი პირველი ცხოვრებისადმია მიძღვილი და საინტერესო გახლავთ ის, რომ გიორგი პირველის აი ამ რომანში, რომელიც ისტორიზმის თვალსაზრისით იქ ბევრი რამ სწორი არ არის, კერძოდ თქვათ იქ უწერია, რომ შორენა არის კოლონკოლიზე და კოლონკოლიზები მე-13 საუკუნიდან არიან, მე-11-ში არ არის ცნობილი. მაგრამ ეს ალბათ მწერალს ეპატიება, მაგრამ ყველაზე მთავარი რა იყო, საერთოდ ქართველი მწერალი გაცხოვებულია, თქო, თუ დიუმას შეეძლო თავისუფლად ემოქმედა და ეწერა რაც უნდა, იმიტომ რომ საფრანგეთი დიდი ქვეყანაა და დიდი ისტორია აქვს. საქართველოს ისტორიკოსი მოკრძალებული და ფაქტიზი უნდა იყოს ამ საკითხებში. მაგრამ ერთი რამ გააკეთა, მე როცა გეუნებით ბაგვაშებსა და აბულეთის ძეებზე, ისტორიკოსი დავით აღმაშენებელის ისტორიკოსი ხმამაღლა ამბობს, რომ ორგულ ბუნება წეს არს ქართველთა, ნათესავით ქართველთა, რამე თუ განდიდნენ განსუქდნენ იწყებენ საკვად ბროთისა და ამას მოგვითხრობს ძველი მატიანე და საქმენი აცხინულიო. ესე იგი, ის ხატავს მდგომარეობას, რომ ეს ბრძოლა შინაპოლიტიკური ყოველთვის არსებობდა და ეს ორგულება იყო ყოველთვის. აი აქ კონსტანტინე გამსახურდიას აესაა გაღებული, მოიგონეთ თქვენ გიორგი პირველის სიკვდილის წინა მონოლოგი, როცა თავის მცველს პიპა უშიშარაიძეს აძლევს, ეუბნება მას, რომ მიწია გველისფერი წმინდა გიორგის რისხვა, აჰა მივდივარ პიპა ამ ქვეყნიდან, ყველა სუავბე ბაგრატ უფლისწულს და უკანასკნელ მეხაბლესაც უავბე, ძლიერიც ვიყავს, ზვიადიც ვიყავ და ლაჩარიც ვებრძოდი კეისარს და მეშინო და ხვიარის ფესვებისა, მაგრამ საქართველოსათვის არასოდეს მიღალატია, ეუბნება ის. ჩემს ჯარში ნახევარი სარკინოზების სტოვრები იყო და ნახევარი ბერძნებისაო. ასეთი ლაშქრით ალექსანდრე მაკედონელის კიბერ გაამარჯვებიებს ქვეყანას, ვალობს. დამაქცია აზნაურებისა და სარდლების კიკლავებან, ჩვენში ყველა ნაბიჭვარს აზნაურობა სწადია და ყველა გასარქეკია სარდლობა ვამბობს. და ასე შემდეგ, მე აღარ შეგაწყეთ, არის ბოლო ფინალი მისი. კიდევ ერთი დიდი უბედურება, იქ ამბობს, რომ თრიაკი თრალო მოვაკლევინე დედი ჩემის დისტული გირშელ მხოველებს, ეს თავის მინუსად მიაჩნია. კიდევ ერთი უბედურება გჭირს ქართველებს, თუ კი ვინმე დიდი კაცი გამოგვერია, ისე დავკორტნით, როგორც დაკოდილ ზერას ყვავებიო. ეგლა როგორც კი ნახა დავითმა, რომ ბაღვაში ესენი არის ლიპარიტები და რატიები, ანუ ბაღვაში ცუდად იქცეოდა, დაიჭირა იგი და შეპყრობილი ყავდა იმდენ ხანს, რამდენიცო საჭირო არის გონიერი კაცის გონზე მოსაყვანად, იგი ცოტა ხანს ყავდა დაჭირული და გაუშვა შეფიცა ბაღვაში, მაგრამ მე ვიქნები შენი ერთგული და ასე შემდეგ. ეს არის დაახლოებით 1092 წელი. მოხდა ისე, რომ არ მოიქცა წესიერად ეს ბაღვაში და ბოლოს ისტორიკოსი ამბობს დავითის სიტყვებით, რომ პირით, რომ ვითა კუდი ძაღლის არგანი მართების და კირჩხიბი მართლად ვერ ვალს, ასევე ამ კასის გამოსწორება არ შეიძლება და დაიჭირა. ორი წელი ყავდა შემკრობილი და შემდეგ ასე ექსორია უკო ბიზანტიაში მას. ფაქტობრივად ამით დაასრულა ამ საგვარეულოს ყველა პრობლემა მას, თუმცა გადარჩა ერთი შვილი, რატი ბაღვაში, მაგრამ ის ნომინალურად იყო ბაღვაში და ბაღვაშობდა ნომინალურად. 1003 წელს რატი ბაღვაში გარდაიცვალა და აღესრულა საერთოდ მთელი ეს საგვარეულო მათი. საინტერესოა ის, რომ ბაღვაშები წარმოშობით დასავლეთ საქართველოსთან იყვნენ, არგვეთისა და კაცხის მამულები ეკუთვნოდათ მათ და აი ეს მამულები სწორედ შემდგომში, როცა გელათის შენებლობა დაიწყო, გელათს შესწირა იმისათვის, რომ საზმოებში უზრუნველი ტრაპეზი, ანუ თავისუფალი კვება მიეცა მათთვის და გამოეკვება ისინი. აი ასე დღეში ჩააყენა ბაღვაშები. არის მეორე გვარი, საკმაოდ რთული, ეს არის კახეთის საზნაურები, ფეოდალები, აბულეთის ძეები. ორი ძმა, ძაგან და მოდისტო საბულეთის ძე. ესენიც დოკუმენტითვის, ჩვენ ეს დოკუმენტი არის ანდერძი შიომღვიმისადმი. ჩამოართვეს, წაართვეს, ზედაზედი წაართვეს, ყველაფერი ისიქ და
ძაგანმა ისიც კი გააკეთა, რომ წილკნის ეპარქია მიიტასა და თვითონ გახდა ეპისკოპოსი წილკნისა. და აი დავითს ებრძოდა რა მათ, ეს იცოდნენ მემღვიმეებმა, შიომღვიმის სამღვდელოებამ, და როდესაც იქ ნახეს შელტოლვილი ძაგანი, შეიპყრეს და მიგვარეს მეფეს. მეფე მასაც და მოდისტოსაც გაუსწორდა და ეს პრობლემაც მოიხსნა. ახლა რით განსხვავდება დავითი მისი წინამორბედებისაგან? კიდევ ის კარდინალურად წერის საკითხებს. კარდინალურად წერის საკითხებს. და წინამორბედები ხო გეუბნებით, ხანდახან უყვავებდნენ კიდეს და როგორმე გაეჩერებინათ მათ. მეორე და მნიშვნელოვანი დამოკიდებულება ბიზანტიასთან. მთელი მე-13 საუკუნის მანძილზე არის გავლენა ბიზანტიისა. დავითა როგორ? ახლა თქვათ გამოდის ფული, მონეტა, მონეტაზე არის წარწერა ბერძნული. თეოტოკოს ვლახერნიტი, ვლახერნის ღვთისმშობელი აწერია მას, ვლახერნის ღვთისმშობლის გამოსახულება. დავითმა უარყო ეს ფული და გამოსა ერთი მათგანი მეკითხარით, აგერ დავით მეფე აფხაზთა ქართველთა რანთა დაკახდა და სომეხთა დააწერა. მეორე მონეტა არსებობს დავით ძე გიორგისი მახვილი მესიისა. ესე იგი თავისი თავი ქრისტიანობის მცველად გამოაცხადა მთელს მსოფლიოში მან. აი ეს ყოველგვარი ბერძნული წარწერა მოიწვია. და თუ კი მანამდე მეფეები ატარებდნენ კურაპალატის, მაგისტროსის, სევასტოსის, კესაროსის ტიტულებს, დავითმა უარი თქვა ყველა ტიტულზე. კურაპალატის არ გაფთარა იგი, იმიტომ რომ ის ქართველი იყო მეფე და აი ამ დროს მიაღწია დავით აღმაშენებელმა. ეხლა ეს მხარე როცა მოუარა დავითმა, ძალიან საინტერესოდ გამოიყვანა ჯვაროსნული, გამოიყვანა ჯვაროსნული ომები. კერძოდ, თქვენისით რომ პაპმა ურბანმა გამოაცხადა საყოველთაო ლაშქრობა იერუსალიმისათვის და 1097 წელს მოხდა ისე რომ და 17-ში, 18-ში, 19-ში თითქმის მთელი ეს ევროპული ნაწილი აიღეს ჯვაროსნებმა, მათ შორის ანტიოქია და იერუსალიმი. აი სწორედ მაშინ, როცა ეს ორი ქალაქი იქნა აღებული, ისტორიკოსი ამას ჯვაროსანთა ომს აკავშირებს იმასთან, რომ დავითმა ხარკის მისემა შეუწყვიტა სელჩუკებს და საქართველო პრაქტიკულად დამოუკიდებელ ქვეყნად იქცა. ესე იგი, არავისთან პრობლემა აღარ ჰქონდა საქართველოს. არის 1099 წელი და გადის დრო და ახლა დგას ქვეყანაში ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, ჯერ ის რომ დედაქალაქი ქუთაისი არის ჯერ კიდევ, უამრავი ქალაქი შემოსაერთებელია, მაგრამ მანამდე გადაწყვიტა მან, რომ მოევლო ეკლესიისათვის. ახლა რაც შეეხება ეკლესიას, ის არის როგორც ჩანს, როგორც წყაროები გადმოგვცემენ, უაღლესად მძიმე მდგომარეობაში, საკმაოდ თავშეულობას აქვს ადგილი იქა, ქვაბნი ავაზაკვილიო პირდაპირ უწერია ისტორიკოსს და საჭირო იყო მისი განმარტება. ჯერ კიდე ბაგრატ მეოთხე მსთხოვა გიორგი მთაწმინდელს, რომ ჩამოდიდა მომეშველეო, როგორმე უაგვარეს საკითხებიო. ჩამოვიდა გიორგი მთაწმინდელი. კი ახო, სია. პათოლოგია სპეციალისტი არის გიორგი მთაწმინდელი და იმიტომ ვიმართავ და მოიდობა საკმარა. აღმართა მახვილი მხილებისა პირველად მეფის წინააღმდეგ. შენი ბრალიაო, ბაგრატს უთხრა მან. იმიტომ ისეთ მდგომარეობაში გაქვს საქმე მიყვანილიო. ვერ მოახერხეს ვერაფერი. ვერც გიორგი მეორე ბრასაკვირველია და ბოლოს დავითი, აი ეს ცნობილი მისი რუის ურბნისის საეკლესიო კრება, ანუ დიდი საეკლესიო კრება, რომელიც 1004 წელს ხაზს უსვამ, თარიღებს გეუბნებით, მე ჩემი თარიღებია, მაგრამ მიღებულია ასე თუ ისე ქართული ისტორიოგრაფიაში, გაიმართა ეს კრება. ახლა აქ რა მინდა, რომ იცოდეთ? ამ დღეებში მე მკითხულობ გაზეთებში და ზოგჯერ იმას გამოსებს ეს არქები როარი მაესტრო და რაღაცა, ისეთ მოკლე ეპიზოდებს, მაგრამ საკმაოდ დამახინჯებულად და ეს ძალიან გულსატკერი არის. რა ხდება ახლა? დავით აღმაშენებელი თვითონ ამზადებს კრებას რასაკვირველია და კრება მოიწვია დავით აღმაშენებელმა. ხო, იმიტომ რომ დავით არაფერ შუაში, როგორ არის შუაში, არა თავშია დავით აღმაშენებელი. აქ ერთი ამბავია, რომ დავითმა მოამზადა თავისი წიგნობართო ხუცესი გიორგი, რომ მას მიეღო მონაწილეობა და კრება მან წაიყვანა და ამიტომ თვითონ რუის კრების ეგლის ერაში წერია, რომ ის იყო თვალი რუის ურბნისის კრებისა წერია. დავითი ესწრება კრებას. შემთხვევით არ არის ხაზგასმული, მაგრამ ესწრება არა როგორც მეფე, არამედ ვითარცა მონა, ანუ რიგითი წევრი კრებისა. ძალიან დიდ ხანს გაგრძელდა ეს კრება
ბევრი გამოიწვიეს საკითხები ძალიან. აი ძირითადად კიდევ ვიმეორებ, ეს იყო უღირსი ადამიანების სათავეში თქმა, საკმაოდ ხანგრძლივი საქმიანობის შემდეგ ახლა არ გაგიკვირდეთ რუის ურბნის როქვი ამას, ეს პირობითი არის, იმიტომ რომ პირდაპირ წერია დავითის ისტორიკოსთან, რომ მოხდა რუისისა და ურბნის სანახებშიო. ეს სადღაც შუაში ხდებოდა ეს სკრება. ხანგრძლივი დროის შემდეგ ესე იგი მოხდა ის, რომ ვერღირსებით მოსული გადააყენეს და ღირსეული პირები დანიშნეს. ახაც მინდა იცოდეთ, ზოგან წერია, რომ დემოკრატიზაცია მოხდა, აბსურდია. მოხდა ისე მაღალი თანამდებობები, მაღალი საგვარეულოს წარმომადგენლები მოხდა, ოღონდ ეს ერთგულების პრინციპი ცერჩეული ხალხი იყო, სამეფო ხელისუფლების, ცენტრისკენული ხელისუფლების და დავით აღმაშენებლის ერთგულნი იყვნენ. აი ამას ჰქონდა ძალიან დიდი მნიშვნელობა და რამდენიმე პუნქტად მიიღეს, ესე იგი დადგინდა, რომ ეპისკოპოსისთვის თარიღი რამდენი წლი შეიძლებოდა ყოფილიყო, რომ 30 წლამდე არ შეიძლებოდა ყოფილიყო, წიგნის კითხველი რამდენი უნდა ყოფილიყო. დაადგინეს, რომ ქალ ყრმათა გვირგვინის კურთხევა 12 წლამდე არ შეიძლებოდა. ესე იგი თურმე მანამდეც იყო და ამიტომ ესეც და უამრავი რამ, რომ თვითონ ეკლესიაში ვაჭრობები იმართებოდა და სხვადასხვა, აიკრძალა ყოველივე ეს. ასე რომ ეს იყო უდიდესი მნიშვნელობის მოვლენა. პლუს დამთავრდა თუ არა კრება, ასე ვარაუდობთ ჩვენ. დაახლოებით 1804 წლებში დავითი დგას კიდევ უფრო დიდ ნამინს. წიგნობართ უხუცესისა და ჭყონდიდლის თანამდებობას აერთიანებს. რას ნიშნავდა ეს? წიგნობართ უხუცესი არის მეფის კანცლერი, მაგრამ უნდა ვიცოდეთ, რომ ის არის ბერი. ბერი იმას ნიშნავს, რომ მას ცოლი არ აყავს, შვილი არ აყავს და თავისი თანამდებობის სამემკვიდრეოს გადაცემას ვეღარ შეძლებს ის. ეს ტენდენცია აღარ არის სამემკვიდრეოს გადაცემისა. ძალიან საინტერესო მომენტი იყო. ახლა რატომ ჭყონდიდი და ჭყონდიდი იყო 1000 საუკუნიდან მოგიდებული ყველაზე დიდი ეპარქია იმ დროისათვის. ამიტომ პრაქტიკულად მთელი საიდო ხელში და ესე ჭყონდიდემ წიგნობართო უხუცესს გახადა. ერთი რამაც მინდა გითხრათ, 1118 წელს როცა გიორგი გარდაიცვალა, შემდეგ არის სვიმეონი, რომელსაც წყონდიდემ წიგნობართობასთან ერთად ბედიელ ალავერდელობას შეუერთა. ესე იგი მთელი საქართველოს ეკლესია მისცა მას, მთელი საქართველოს ეკლესია. და თავი რა არის? შედეგი რა იყო ამისი? შედეგი იყო ის, რომ ისტორიკოსი პირდაპირ წერს, ამ წყონდიდემ წიგნობართო უხუცესობის გაერთიანების შემდეგ ამიერიდან წესსა და რიგსა ლოცვისასა ეკლესიანი და მონასტერნი დარბაზის კარით მიიღებდიან ვითარცა კანონსა უსწრებდა. გასაგებია, ესე იგი სრული კონტროლი დაწესდა ეკლესიაზე. ეს იმას ერთისთვის რომ ვირმე რამეს ერთშოდა ეკლესიასთან, მაგრამ პოზიცია გაერკვა მეფისად. მე მოგაგონებთ თქვენ გრიგოლ ხანძთელის ცხოვრებაში ბაგრატ კურაპალატისა და საბანის დიალოგს, საბანის ხნელის დიალოგს, როცა კურაპალატი საყვედურობს მას, რომ რატო არ მოხვედიო, მე რომ მოგიწვიე თათვირად. ესე ვნება, შენ ხარ ამ ქვეყნის მეფეო და ქრისტე არის ზესკნელის და ქრისტეს ყველას მეფეო და ამიტომ მე ქრისტეს ვემორჩილები ვნება. აი დამოკიდებულება როგორი არის მეფესა და ბაგრატსა და ისხნელს შორის. და ამჯერად უკვე აქ ამას იზოთეოს ეძახიან სამეფო ხელისუფლებამ გარკვეულ, ასე ვთქვათ, ავტორიტეტს, დონეს მიაღწია აქ. შემდგომში ამის გადახედვა ხდება, კერძოდ გიორგი მესამის დროს, მაგრამ ეს სხვა საკითხია. ეხლა ამის შემდეგ დგას კახეთის შემოერთების საკითხი. და ეს მინდა იცოდეთ, რომ კახეთში 1104 წლამდე მეფეები, ანუ ქორეპისკოპოსები, ქორეპისკოპოს ეკლესიასთან საერთოდ თანამდებობა არის, ეს ადმინისტრაციული თანამდებობა, იყვნენ კვირიკიანთა საგვარეულოს წარმომადგენლები. და ბოლო კვირიკიანები იყვნენ კვირიკე და აღსართანი. კვირიკეს აქებს ისტორიკოსი, მაგრამ აღსართანი როცა დადგა, ეს უმესრად უსამართლო კაცი იყო და ძალიან ისე უარყოფითად ყავს მოხსენიებული. და დავითს თავისი ხალხი ყავს იქ და მოახერხეს იმან, რომ დაიჭირეს ეს კაცი და ჩამოუყვანეს დავითს. პრობლემა აღარ იყო შემოერთება კახეთისა უკვე და კახეთის აღება. აქ მოხდა ერთი რამ კიდე, რამაც ეს სიმტკიცე კახეთის ერეთისა შემოტკიცება კიდე უფრო დაამტკიცა და გააზრიერა. ეს იყო ეგრეთ წოდებული ერწუხის ბრძოლა. ესეც 1104 წელი არის. მე არც ამ ბრძოლაზე შეგაწყეთ თქვენ, ან ერთ გეტყვით მხოლოდ, რომ დავით აღმაშენებელი აქ ხაზგასმულია, რომ
პირადად იღებდა ომში მონაწილეობას თვითონ. ვითარცა ლომი შეუძახებდაო და ის წინამბრძოლობდა მეფეების საერთოდ უკანდგანან, არიერგარჩიდგანან და დავითი გამორჩეული იყო აქედან. ისტორიკოსი ამბობს, რომ როდესაც ერთი ომი დამთავრდა, გამოვიდა ჩვენთან სამი ცხენი გამოიცვალა, მან მოუკლეს ცხენები და მეოთხე საზედა დაამთავრა ეს ომიო. ნახეთ რომ გაიხადა ეს თავისი სამოსი სისხლი გადმოვიდა ჩვენ გვეკუნა მისი სისხლი იყო და ტრი სისხლი ყოფილა ეს. ერთი სიტყვით უაღრესად დადებითად არის დახასიათებული და ეს ომიც არის საკმაოდ სახელოვანი ქართველებისათვის და ძალიან მნიშვნელოვანი. ამის მერე დგება საკითხი ქალაქების შემოერთებისა და სხვადასხვა მცდელობების საშუალებით დავით აღმაშენებელი იერთებს 1100 წელს სამშვილდეს და ძერნას, 1115 წელს რუსთავს, 1118 წელს ლორეს, როგორც გითხარით, და დგას თბილისის საკითხი. ეხლა მთელი ცხოვრება ამ სიგრძეზე არის ომში ჩაფლული დავით აღმაშენებელი. ქართული ჯარი. მოიხსენებათ, რომ ეს ქვეყნის ეკონომიკაზე უარყოფითად მოქმედებდა, იმიტომ რომ ხნელთესველი აკლდებოდა ქვეყანას და ამიტომ ეს ჯარი შეცირებული ყავს უკვე და რა ქნას მიიჩნია დავით აღმაშენებელმა, რომ საჭირო არის, რომ როგორმე ხელოვნურად მოახერხოს გაზრდა ჯარისა და ეს რომელიმე კუთხის ხალხის ჩამოსახლების გზით და ჯერი გაჩერდა ყივჩაყებზე. ახლა რატომ ჩვენ შეიძლება შეხვდებით იმას, რომ აი იმიტომ რომ მას ყავდა ათრაკა შარაღანიძის ქალი გურანდუხტი და ამან გადაწყვიტა ეს ამბავი. არა, პირველ რიგში ეს იყო ის, რომ ყემშაკები იყვნენ კარგი მებრძოლები. მეორე რიგი ეს იყო, უპრეტენზიოები იყვნენ, ადვილად მომზადებულობა ჰქონდათ მათ. ის იყვნენ ერთგული თავის და თან დავითს რა ქონა ისეთ ჩაფიქრებული, რომ როცა ჩამოასახლებს ასახლებს ამ ხალხს, მიწაზე სვამს იმათ, ამაგრებს მიწაზე, აძლევს სახნელს, აძლევს იარაღს და ეუბნება, რომ მოხანი ეს ერთი ჰექტარი მიწა ჭამე სვი რას კიდე ოღონ ერთი ვალდებულება გაქვს შენ ჩემ ფეოდალურ სისტემაში, შენ ერთმა ოჯახმა ერთი მონაშკერე უნდა მოუწე და ესე ამ გზით ის ახერხებს 40,000 ოჯახის ჩამოსახლებას. ეს ძალიან დიდი რაოდენობა იყო ხალხისა და ამათი ჩამოსახლება ძალიან ისეთი ძივეთ მოხდა. კერძოდ 1118 წელს, როდესაც ოსეთის გზით, დარიალის გზით შედის დავით აღმაშენებელი, მას თან ახლავს გიორგი წიგნობართუხუცესი ჭყონდიდელი და იქ ყოფნის დროს გარდაიცვალა გიორგი. დიდად იგლოვა საქართველოს სამეფომ 40 დღის მანძილზე და მხოლოდ გლოვა დაიხსნა ახტანგის, ანუ უცროსი შვილის, იგივე ცვატას დაბადებამ. და ამის შემდეგ ისევ მიბრუნდა დავითი ოსეთში, აიყვანა ყივჩაყებისგან და ოსებისგან ძევლები და შეათანხმა ისინი გზა სამტოლვარო, ანუ გამოსასვლელი გზა მისცა თავისუფლად, რომ მშვიდობით ჩამოეყვანა ეს ხალხი. ეხლა რაში იყო საქმე, რატო უნდოდა ყივჩაყები სეულოდისგან, მონობახის ზვისგან იყვნენ გამოყრილები იქიდან და მოასკნენ კავკასიოს. აგერ და ადგილი აღარ ქონათ, ოსებთან უთანხმოება ქონათ. აი ამიტომ მათთვის შველა იყო აქ ჩამოსვლა საქართველოში და ეს ნაბიჯი ძალიან გამართლებული იყო და რა საკვირველია, გარკვეული როლი იყო ისიც, რომ კარგად ახასიათებს ისტორიკოსი უაღრესად ჭკვიანი, უაღრესად ლამაზი გურანდუხტი, ათრაკა შარაღანიძის ასული იყო მეუღლე დავით აღმაშენებლისა. ესე იგი 40,000 წყობად განმავალი მოლაშქრე აიყვანა მან, მაგრამ ამასობაში მან ასევე ქართული ლაშქარი, წმინდა ქართული ლაშქარი გააძლიერა და ძალიან მნიშვნელოვანი გახადა. იგი უკვე მზად არის იმისთვის, რომ უკვე მიხედოს შემოუერთებელ ქალაქებს და მათ შორის თბილისისთვის ასაგებად. ამას ძალიან ძიმედ ხვდებოდნენ იქ ჯერ კიდევ არსებული მუსლიმური ფენები და ისტორიკოსი ამბობს, რომ განძელ თბილელ დმანელნი გაემართნენ და მივიდნენ სულთანთან, ნაცარი დაიყარეს თავზე და სთხოვეს, რომ გვიშველე რამე, თორემ დავითმა უკვე ძიმე დღეში ჩაგვაყენო და არის ბრძანება სულთნისა, რომ შეიქმნას კოალიციური ლაშქრობა, რომელსაც სათავეში უყენებენ ძალიან ძლიერ და ცნობილ სარდალს ელღას და გამოემართა საქართველოსკენ. ეხლა არის ზოგიერთ წყაროში წერია, რომ 800,000 კაცი იყო ზოგან, 600,000 წერი იყო და ასე. ივანე ჯავახიშვილი ვარაუდობდა, რომ 300,000-მდე მაინც იქნებოდა მტერი.
პირდაპირ წერია გზა მოვიდნენ თრიალეთ მანგლის დიდგორთა საქართველოს ლაშქარი შედგებოდა ზუსტად აქ ჩვენ სომეხ ისტორიკოსის ცნობა 55600 კაცი აქედან 40000 ქართველი იყო 15000 ყივჩაყი იყო 500 ალანი და 100 ევროპელი რაინდი რატო უსვამთ ამას ხაზს დიდგორი პრინციპული ბრძოლა დავითმა იცოდა რომ დიდგორი ქართველს უნდა მოეგო ამიტომ იმას ყავდა 40000 ყივჩაყი ყავდა არ გამოიყვანა ესენი გამოიყვანა 40000 ქართველი მხოლოდ 15000 ყივჩაყი სხვაშორის არის ერთი ასეთი ოლჟა სულეიმენოვი ყაზახი პოეტი მე დიპლომატის გახდა ის მე მან დაწერა ძალიან საინტერესო წიგნი აზ ი იაქია საინტერესო იმით რომ კარგად იკითხება ძალიან მაგრამ ეს დიდგორი აქ რაღაც აუგად მოხსენიებული მას ეს ბრძოლა ეს მიაშერო ძირითადად ყივჩაყებმა მოიგეს და რომ ამ საწყალ ყივჩაყი ეს ყივჩაყია თვითონ არ დაგავიწყა სულეიმენოვი დღესაც ყაზახეთში არსებობს ტომი კუმენებისა რომელთა წინაპრები იყვნენ ყივჩაყები და ზოგი ყივჩაყს ეძახის დღესაც მან და აი ამ ყივჩაღმა ავტორმა თქვა რომ ესე იგი ისრებით დაჭრილ ყივჩაყებსო დაგვივაიოთ პერი ამიტომ მოყავს კონსტანტინე გამსახურდიოს დავით აღმაშენებელი იქედა აბსურდის როიან ეხლა ეს საინტერესო არის მაგრამ თავის დროზე მე რეცენზია დავწერი ამაზე რუსებმაც დაწერეს რეცენზია და ეს სიგნი გააჩერეს მაგრამ აი ამ 90-იანი წლების მერე სოციალის მე იმას შევმითოლა დამპირდა რომ გაასწორებდა მაგრამ გამოვიდა ის სიგნი ისეთივე სახით როგორიცაც თავიდან დაბეჭდა ზოდა მოგეხსენებათ რომ გამართა დიდგორში ახლა ერთი რამეს ვიდა იცოდეთ ჩვენ არის ზოგან ლიტერატურაში რომ ესე იგი გაზვიადებული არის ლაშქრის რაოდენობა შეიძლება ცოტა მართლა არის გაზვიადებული მაგრამ იმის მოტივაციით რომ ამდენი ხალხი ვერ დაეტეოდა აბსურდია ესა თქვათ 55000 კაცი ქართველი ეს მარტო დიდგორში კი არ არის ეს არის დიღმის დიდგორში, ნიცვისში, მაგლისის მხარეში და სხვა. ეგ ომი მარტო იმას არის, რომ შეჯგუფულად ერთად იყვნენ. და ამიტომ სრულიად მოსალოდნელია, რომ ეს რა აქ საინტერესო რა არის, იცი? მე გითხარით 500 ალანი. მაგალითად, რაღაც განსხვავებული შეთავაზია, ვარაუდებ, რომ საპოლიციო დანიშნულება ჰქონდათ, მაგრამ შეყვანილი ყავდათ როსის. ეს ოსები ყავდათ ასე შეყვანილი. და ის 100 რაინდი სხვადასხვა გზით ჯაროსული ომების დროს მოხვედრილი იყვნენ საქართველოსში და იმათაც. ეხლა აღარ შეგაწყენ დიდგორის ბრძოლით, თქვენიცით რომ დავითს ერთი პოზიცია უკავია, დემეტრეს მეორე პოზიცია. მოგეხსენებათ იმ 200 მოლაშქრის გაგზავნა ხვალშაგებულებისა, რომლებმაც მოახერხეს ის რომ შევიდნენ პირდაპირ შუაგულში და იქ იშიშვლეს ხლები და რაღაც სასწაული მოხდა, რომ დაკვირვებული ამბობს ისტორიკოსი რომ როცა ზოგიერთ ძველ მოღვაწეზეა ლაპარაკი 28 წელი დაჭიდათ ერთი მოგებაოდა 3 ჟამის განმავლობაში გაანადგურა დავით აღმაშენებელმა პერიო. 3 ჟამი 3 საათია, მაგრამ 3 საათი არ მორჩედილა. შემდეგ უკან დევნა გამოაცხადეს სამართლა 70 ფეხსაცი, ესე იგი 70 კილომეტრზე მეტი კიდე ზიერს, რომ აქ ზოგი გზაში იხოცებოდა ზოგი ისე და მაგრამ ეს იყო დიდი გამარჯვება. ეს იყო სოფლიო აღიარება. წინაღზიაში საქართველო გახდა აღიარებული ქვეყანა და შედეგი რა არის ამის? შედეგი არის ის, რომ 1122 წელს დავითი შედის თბილისში. მანამდე თბილისზე გავლენა იყო ნომინალური, კერძოდ დავით აღმაშენებელს ყავდა თავისი წარმომადგენელი, ეგრეთ წოდებული შიხნა, ეს იყო 15 მხედარი კაცი, რომლებიც საღამოებით ჩამოვლიდნენ ქალაქს და 1022 წლის შემდეგ თბილისში ამირა აღარ არის. არიან ქალაქის ბერნი, ანუ თბილელი ბერნი. და საინტერესოა დემოკრატიულად განაგებდნენ 12 ბერი თითო თვე თითო კაცი ხელმძღვანელობდა ქალაქს ძალიან რთულად მოუხდა 1022 წლამდე ვერ მოახერხა დავითმა რომ შევიდა სისხლით შევიდა დავითი იძულებული გახდა რომ ბევრი სარდაც გაესვა და ძიმე დღეში ჩაეყენებინა ქალაქი მაგრამ როგორც კი გამოიმარჯვა მაშინვე მუსლიმურ რწმენის წარმომადგენლებს გარკვეული შეღავათები მისცა, საშუალება მისცა ებრაულ მოსახლეობასაც რომ ეცხოვრათ ქვეყანაში და რატომ ახლა? იქ ნაწილი პატარა ნაწილი სოფხურიც იყო ვაჭრობისათვის, ხელოსნობისათვის და
სხვადასხვა ასეთი ცოტა დარგების გავით აუცილებელი იყო მათი ყოფნა. როგორცაც ქართველებს ცოტა გვიჭირდა ეს ამბავი მაშინაც და ამიტომ ეს შემთხვევით არ იყო. ერთი რამეც მინდა დავით აღმაშენებელმა გორი დაარსაო, კი არ გაარსა და გადაახლა გორი. სომეხ ისტორიკოსები წერენ რომ სომეხთა ქალაქი თუ მართლაც გარკვეული რაოდენობა სომხებისა ჩაასახლა, მაგრამ ეს არის ქართული ქალაქი მე-12 საუკუნეში აღორძინებული ქალაქი გახლავთ. ყველა ისტორიკოსი და ყველა წერილი ლაპარაკობს რომ მას შემდეგ რაც დავითმა დაიპყრო შირვანი, ის გახდა მადრაფიცის საქართველოსი და სხვათაშორის ნათესაური კავშირებიც იყო მათ შორის გიორგი მესამის ჩათვლით, ეს არის მადრაფიცის ქვეყანა, ასე რომ ესეც უნდა ვიცოდეთ და ბოლოს 1024 წელს ანელები მიდიან ქალაქანისის წარმომადგენლები მიდიან მასთან და სთხოვენ რომ გვიშველიან და როგორმე ქალაქი აიღე და შევდა მართლაც დავითი 60000-იანი ლაშქრით ჩადის იქ იპყრობს ანის და აი მაშინ უკვე ის იღებს სახანშას ტიტულს კიდეც იღებს აი ასეთი არის მდგომარეობა კარგა პოლიტიკური ხარის ახლა სულ 2-3 სიტყვით კულტურაზე გეტყვით ერთხელაც მხოლოდ დავითი განათლების მომხრე იყო შემოტანი იყო მან მოახერხა ის რომ საბერძნეთის სკოლებში ადგილები მოიპოვა და საქართველოსთან აგზავნი ლიმიტს რო ეძახი ჩვენ ესეთი და აგზავნი და ახალგაზრდებს იქ და რამდენიმე ძალიან ესეთი მნიშვნელოვანი დაბრუნდა იქ და ძალიან დიდი ასე ვთქვათ მოღვაწე დაბრუნდა საიტერი და ბოლოს თვითონ მოიგონა ესეთერია მოიგონა აშენება ეკლესიისა ეს არის გელათი რომელიც მის დაუსახა მისდათ რომ ეს უნდა ყოფილიყო ახალი ათინა და მეორე იერუსალიმი. ეს რას ნიშნავს? ათინა მოგეხსენებათ ეს არის სიბრძნის ცენტრი, მთელი ფილოსოფიური მოძღვრება, მოძღვრებები განვითარდა, ხოლო იერუსალიმი რწმენისა, სამი რელიგია ჩამოყალიბდა იქა. აი ამ ვითარებაში ეს იყო სიმბიოზი ცოდნისა და რწმენის. ეს საკითხი თეთრად ჩვენი პატრიარქი ხშირად ძალიან გვეულება ჩვენ აი სინერგიაზე ლაპარაკობს. ლაპარაკობს იმ რომ წმენის გარეშე ცოდნა არ შეიძლება. არ შეიძლება წმენის გარეშე ცოდნა. და ეს მართლაც ასე ესმოდა დავით აღმაშენებელსაც და ესე იგი 1106 წელს უკვე დაიწყო მშენებლობა გელათისა, მაგრამ როგორც ჩანს, ვიდრე იგი გასროლდებოდა, იქ აშენდა აკადემიისათვის, ანუ უნივერსიტეტისათვის საჭირო ფართობი, სადაც დაიწყო მოღვაწეობა. საგანგებოდ იქნა მოწვეული იოანე პეტრიცი, ეს ძალიან დიდი მოღვაწე და ის როგორც რექტორი ჩაუდგა სათავეში. აქ მოღვაწეობდა იყალთოელიც, არსენ იყალთოელიც, რომელიც გარკვეული დროის მერვე 12-14 წლებში გადადის იყალთოში და იქ არსებს იყალთოს აკადემიას. ერთ რამეს ვიდა ხაზი გამოსვლა. სოფლიოში ყველა განთქმული ევროპული უნივერსიტეტი მე-13 საუკუნეში შეიქმნა, მათ შორის სალამანკის, მათ შორის სორბონის, რაქვე ბოლონიის, ყველა 1106 წელს ჩვენ გვაქვს უკვე უნივერსიტეტი. მაგრამ ამას ჰქონდა ერთგვარად ბიზანტიური უნივერსიტეტის, ნაზიბინის უნივერსიტეტის გავლენა ჰქონდა მას და ისე იყო. აქ იყო ჩამოყალიბებული სხვადასხვა ფაკულტეტები და სწავლა მიდიოდა ეგრეთ წოდებული ტრივიუმისა და კვადრივიუმის გზით. იყო 7 აუცილებელი საგანი, რომელიც უნდა ესწავლებინათ მათ, იმიტომ რომ ეს უნივერსიტეტი იყო ნამდვილი. და სხვადასხვა დღესაც არის ასე. სამწუხაროდ არის რამდენიმე უმაღლესი სასწავლებელი, სადაც ეს არ არის ეს და მაინც უნივერსიტეტზე ძახიან მას. ეს აბსურდია, საერთოდ. აი ეს გააკეთა დავითმა. უამრავი რამ მე სააჯოკარი შექმნა, სადაც სამართალი მოიყვანა წესრიგში ძალიან. როგორც ჩანს, ეს სამართლის საქმე მომდენ ძალიან ესე იგი, კაცრო საჩივარი ქონოდა, უცდიდა მეფე როდის გაივლიდა და სამ ხეზე უნდა ასულიყო, ანუ ბორცვზე რომ დაენახა მეფეს, ბარახო, შეიძლება და ვერ დაენახა მას. ამიტომ ჭყონდიდელს დაავალა, რომ ყოველ ორშაბათ დღეს იგი დაჯდებოდა სააჯოკარში და განიკითხავდა ყველას. ეს იყო უმაღლესი ინსტანციის სასამართლო უკვე და ძალიან მნიშვნელოვანი იყო და ბევრი რამის თქმა შეიძლება ამის შესახებ. მე აღარ ვიდა შეგაწყვიტოთ ეს პატარა ამბავს მოგიყვებით და ვასრულებთ პამიტი. ეს არის ჩემი მუშაობის დროს დავითზე კალამს წამოეგო და ამიტომ ეს მინდა გითხრათ უკვე ნახევრად ისე შეგიმსუბუქოთ ჯდომა აქ. ეს არის პეტრე პირველისა და დავით აღმაშენებლის დამოკიდებულება ერთმანეთთან ქრონოლოგიურად. დავით აღმაშენებელი დაიბადა
1072-73 წლებში, ასე გვქვია. ზუსტად 600 წლის შემდეგ 1672 წელს დაიბადა პეტრე პირველი. დავით აღმაშენებელი კორინთეთის ოთხთავის მინაწერში 1082 წლის ქვეშ ნომინალურად იწოდება მეფეთ. მეფეთ მეფე არის გიორგი, მეფე დავითი. ზუსტად 600 წლის მერე 1682 წელს პეტრე პირველი იღებს ნომინალური მეფის წოდებას. ის ზის იმ სკამზე, უკან უზის დგას სოფიონისი და გვერდშიც მაუზის, რომელიც გონებრივად სუსტი იყო და ის გამ, მაგრამ ნომინალურად მეფედ იწოდება ის. 1089 წელს დავით აღმაშენებელი ავიდა სამეფო ტახტზე. ზუსტად 600 წლის შემდეგ 1689 წელს ადის ტახტზე პეტრე პირველი. 1021 წლის 12 აგვისტოს იყო ჩემს მიერ მოთხრობილი დიდგორის ბრძოლა და ის დიდი გამარჯვება. ზუსტად 600 წლის მერე 1721 წელს შვედებთან ბრძოლაში გაიმარჯვა პეტრე პირველმა. 1125 წლის იანვარში გარდაიცვალა დავით აღმაშენებელი. 1725 წლის იანვარში გარდაიცვალა პეტრე პირველის. პეტრე პირველმა გაატარა ყველა ის რეფორმა, რაც თავის დროზე გაატარა დავით აღმაშენებელმა და ბოლოს პეტრე დავით აღმაშენებელი თავის ანდერში ამბობს, რომ ეს ჩემი ქონება ყველაფერი ხახულის ღვთისმშობლისა და შემეწირავს ეს დედოფალს და გასცემს ყველაფერს. თავის ბოლოს სიტყვები პეტრე პირველმა დაასრულა: ად დაიწევს სიო და ამოვიდა სული, ამოთვლა. ეს შეიძლება მისტიკურია რაღაცნაირ ისეთი, მაგრამ მეტად საინტერესო გახლავთ ასეთი დაკავშირება. სხვა შორის, მე რომ პირველად ეს მივიტანე ერთ-ერთ რედაქციაში, ნატროშვილი იყო, დიდი ამას როგორ დავიწყებით რა შეიძლება. დიდ მადლობას მოგახსენებთ ყურადღებისათვის. ძალიან თუ არ დაგღალეთ, მადლობელი ვარ. სამწუხაროდ ისეა, სამწუხაროდ საბედნიერო დავით აღმაშენებელზე შეიძლება უამრავი საუბარი და ამიტომ. და რა გადაღებულია ფილმი, რომელიც თურქებმა პოზიტიურად მიაწოდეს კაცობრიობას თუ რა ვიცი ვიღაც. არ ყოფილა ფიქრი, ან ხომ არ არის ფიქრი დავით აღმაშენებელის პერიოდზე გადაღებული იქნას, თუ არ გამოჩნდება მეცენატი, დავიწყოთ ინიციატივით უნივერსიტეტიდან, შეგროვებებით, რაღაცე. როცა თურქული ესეთი სერიალი ესე მუშაობს ქართველებში, ჩვენ ჩვენი მეფის მოღვაწეობის შესახებ, ხო უნდა ქონდეს რაღაცა ფილმი გადაღებული? მაგრამ სავსებით, სწორი მზადებით და რამდენად 20-30-იან წლებში იყო მცდელობა, რასაკვირველია, წარუმატებელი, იმიტომ რომ დავით აღმაშენებელი ეს იმ ხელა მოღვაწე არის, ესეთი რომ იმაზე ფილმის გადაღება ძალიან რთულია. მიუხედავად ამისა, 90-იანი წლების დასაწყისში იყო ასეთი მცდელობა კულტურის სამინისტროში, მიგვიწიეს გიგა ლორთქიფანიძე, გურამ ფაჯიკიძე და თქვენი მონაბურჩილი, მე გახდით იქა. იქამდე რომ გადაწდა, რომ უნდა იქნას გადაღებული დავით აღმაშენებელზე ფილმი. უფრო მეტიც, ისეთი მინიშნება მოგცეს, რომ სახელი აღარ მოსულს, ბურჯანაძე რომ არის მსახიობი? გია ბურჯანაძე შევიდა. ახლა დღეს ის უკვე არა, ეს ხონა მაშინ მემლაპო 92 წელს, ეს რამდენია 22 წლის წინადელა. ეხლა რომ შეხედა, ის უკვე ასაკში ეტყობა, არა 16 წლის ბიჭი ის უკვე. და იქამდე რომ მე არ დაგიმალავთ რაღაც გარკვეული თანხები გამოყვეს კიდე სამაზე, მაგრამ მოხდა ისე, რომ რაღაც აირია ყველაფერი მაშინ მოგეხსენებათ და ამ არეულობას მოყვა შთანთქმა აი იმისა და ვერ მოხერხდა. ახლა ამის მერე მე მოვისმინა ერთი ტელევიზიით, ოღონდ ვისაც კითხე არავინ არ იცის, ხმაწვილი ბიჭი, რომელიც ამერიკაში სწავლობს და რაღაც ჰოლივუდის რაღაც იმასთან არის კავშირში, მე მითხა გადავიღო დავით აღმაშენებელიო. მე ვსმინე თვითონ ამას. შესაძლოა კარგი ბიჭი იყო, მაგრამ ეთყობა წარმოდგენა რა აქვს დავით აღმაშენებელზე, იმიტომ რომ ორნაწილიანი ფილმი მითხა გადავიღო დავით აღმაშენებელს. ახლა ეს ხო კურიოზია საერთოდ და გაგებრობა. სამწუხაროდ ასეა. ეს არის და აი აქ ახლა ბატონი გია წერა შემთხვევით არ ვახსენე მე. უწმიდესმა და უნეტარესმა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პარტიაქმა მივიწვია მე და დამავალა, რომ თორნიკე ერისთავზე გაგვეკეთებინა რაიმე შეხვდილიყო ფილმი. მე ვთხოვე ბატონ გიას, ყავდა ჩვენ კიდევ ერთი კოლეგა
ჯადიერი, კოტე ჯადიერი და კარგა კიამ გააკეთა კოტე ჯადიერმა სცენარის მონახაზი გააკეთა, მე კონსულტანტი გახდით და ჩაველი განელიძე, დანა ჩანელიძე წარუდეკით ასე ჩვენ. ხო სხვათაშორის იქაც პატარა რაღაცა ესეთი ამოსუთქვისთვის დაიწყო და ფინანსება ამაზე, იქამდე რომ ჩვენ გავიშვეს, ვიყავით წმიდა მთაზე, ნახეთ ეს თორნიკერის თავის ნამოღვაწე, რაც კი გაუკეთებია და ასე შემდეგ. სამწუხაროდ ახლა ამ კაცმა ვინც აფინანსებდა მოიდომა, რომ ეს ბლოკბასტერი უნდა იყოს და არა და ეს ჩდება დაახლოებით 200-300 მილიონი და ამდენი ფული ქვეყანას რო არ აქვს ეს ფაქტია, მაგრამ არც ის არ აღმოჩნდა ჯიბეში და აი გავჩერდით ასე. ასე რომ ალბათ დადგება დრო, როდესაც დავით აღმოჩენებელზე უკეთეს ქუთაისლები ამბობენ, რომ იმას გაუმარჯოს აწირო კარგად ვიქნებით, აი აწირო კარგად ვიქნებით ჩვენ მაშინ. ძალიან აწირო იქნება თამაში ერთ-ერთი ყველაზე კომპეტენტური და დაცას საბრძოლო ცენტრი. მე კიდე შევახსენებ სულ ყველას 2002 წელს, როდესაც მერიის თავზე ტიმოტა პროშა მერიის უკასო საგანგოს 53 მოქალაქე ჩვენ მარჩეულობა. მას ფარი გაუჭერა გამოგებული მაგ დაგენებს ეს წერია, რომ აგიმართო თავით აღმაშენებს უჯრიანი დროში. მიუხედავად ამისა, საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს ვებგვერდზე დღემდე გაწოდებული ინფორმაცია, რომ ეს დროშა არის ტრანსპორტე ბულგარეთის იერუსალიმის გერბი და წარმოდგენილი ინფორმაცია იერუსალიმის გერბის სხვა ფორმისაა. ევანგელი პრეზიდენტი უკვე მას მოიხსენებს, როგორც სავარაუდოდ გიორგი ბრწყინვალის დროს შემოღებულად, როდესაც ერთ-ერთი დროშა უნდა შესაძლოა იყოს. ამ მეგინდა აი აქ ეს პროცესი გავედავდი აწვილებები და სამწუხაროდ, როგორც აი სამართალში ამბობენ, იერუსალიმის მათადევრი სუფარო იუსტიციის არასაკმაოდ უკაცრავ ისტორიკოსებს ეგონი არასაკმაოდ ფაქტორული ასპექტი, რომ დღეს საზოგადოება ფაქტორ გაურკვევია ანუ ეს კულტურიანი დროშა და მე თქვენი აზრით კულტურიანი დროშა და პერიოდის არის არიტორა მაშინ ეცეთ ბატონობა როინდი როდესაც 98 პარლამენტო მიიღო დაგენება გერბი ყართიან დამიტიანი ყოფილიყო სამწუხაროდ 2004 წლის ჯერ ოქტომბერში მე როგორც ეს ფინიში შეიძლება ეს გემი კომისიის გვერდის სამეთ გამზადებული წერილი და რომელსაც წმინდა გიორგის გამოსახულება სამწუხაროდ ხარცნება მიმართული წმინდა გიორგის საპატრიოციაში ყველა ხარცი ნორმალური რაც არის და არჟივარი აი ეს რომელსაც უნდა გაარკვიოს საზოგადოებრივი როგორც იმის თავის გაარკვიოს საზოგადოებრივი და არ შეიძლება ის პროცესი პროგრამა კომისი მოქალაქეს უბრალოდ თავის დროში შეგანზე ახსნას და გერდეს არა მე თქვენ გიხდით ძალიან დიდ მადლობას, იმიტომ რომ მე ვიცი თქვენი პოზიცია, სწორი პოზიცია და იმ დროსაც რომ თქვენ ისე ჩუბად არ ყოფილიყართ და საქმეს აკეთებდით. ეხლა მოგახსენებთ ამის თაობაზე. ერთი რამით ისტორიკოსები უფრო წინა ვართ ვიდრე იურისტები, იმიტომ რომ ჩვენ ჩუბად არ ყოფილიყართ. ძალიან ბევრი საწინააღმდეგო სტატია დაიწერა მათ შორის ბატონი ნოდარ შოშიაშვილის ის ძალიან დიდი სპეციალისტი იყო და კარგი სპეციალისტი იყო ნუკრი შოშიაშვილი, მარიკა ლორთკიფარიძის, პარმენ ზაქარიასი. ჩემი სტატია იყო და ჩვენ კატეგორიულად ვაცხადებთ, რომ კულტურიანი დროშა არ არის ეს გორგასლიან დავითიანი დროშა. არ არის. არც ერთ წყაროში, არც ერთ ესეთი რამე არ არწერი. ეხლა მე გახდით იმ კომისიაში თქვენ სწორი მზარეთ და ეს იგივე ჩემი აზრი იქაც მიმკონდა მე. სამწუხაროდ იქ იყო არასპეციალისტები, რომლებიც ესე გაკვიატებული ხომ და ახლა ერთი ცოცხალი აღარ არის, ერთი არის, აგერ 80 წლის არის და თქვენ კი იცით ეს, მაგრამ ეს ერთი მყატვარი იყო, აიკვია და კაცი გინდა თუ ხუჭია. ეხლა მოტივი რა აქვს? სამწუხაროდ ზოგიერთი ისტორიკოსი კი რას აქვს? გადაიყვანეს თავის მხარეზე. აბასილეთაც ხდება მე და მარიკა ლორთკიფარიძის იმასთან დავა იმასთან. იმას აჩვენებს, რომ აიო რუკა მაქო ერთი მე სადაც თბილისი არის ეს ხუჭურიანი დროშა. მარტო თბილისი კი არ არის. ერთ 15 ქალაქში არის ეს. სადაც კათოლიკური მისია შედიოდა, იქ შეხონდათ ეს დროშა იქა. და რა შეიძლება იერუსალიმს ძალიან წააგავს იერუსალიმს. ეს ხუჭურიანია იერუსალიმისაც იქა. და ამიტომ ადამიანს შეუძლებელი მოკდავს რომ გაუჩნდეს ეგ აზრი, ამაში არაფერი არ არის. სამწუხაროდ მე არ ვიცი ხლა თქვენ ახლადელი პრემიერ-მინისტრის აზრი ბზარეთ, ხო და მე არ ვიცი. არ ვიცი თქვენ ალბათ უფრო ჩახედული ხართ იქა. იმიტომ ჩვენ აი სულ რაღაც ორი კვირისი მქონდა ამაზე. ძალიან სერიოზული მქონდა. მარიკა ისევ და უკაცრავად მარიკა ლორთკიფარიძე დააყენა ისევ საკითხი. ნუ იცოდა რომ მე მხარს უჭერდი.
ერთხელაც გამოაქვეყნეთ. მე ოთარ ჯაფარიძე, მარიკა ზურკიპარიძე და პარვეზ ზაქარიამიძე. როგორც ახლა იქ რაც წყაროში არის წერია რომ დროშა იყო თეთრი, მის პეტაკებდა დროშა და მას ჰქონდა ნიშანი. სწორი მზადაც რომ ეს ნიშანი იყო წმინდა გიორგი. წმინდა გიორგი აი თვითონ წყაროშიც გვაქვს ჩვენ რომ დიდგორის ბრძოლაშიც ახდა თან ქართველებს უკეთელი. წმინდა გიორგი არის ქართული ლაშქრის დამცავი და ეს სრულიად ბუნებრივი მოვლენა იყო. სამწუხაროდ ფიზიკურად არ შემორჩა ეს. ამიტომ ხლა ეს ჯერე ახლა თქვენ კარგად მოგეხსენებათ ეს იყო ერთი პარტიის დროშა და მერე უცებიოთ შევიტარეს ეს და შევაფრიალეს ეს დროშა ასე ვიცი და მე გეთახმებით თქვენ და ვადასტურებ რომ ეს არ არის გორგასლიან დავითიანის დროშა. მე როგორი შეიძლება შეიძლება თქვენ მომეყარეთ ბავშვი ბატონიშვილის განმარტება აღშენებულობასთან დაკავშირებით და ძირითადად ეს იყო სამრეგენიჟი როგორც მასალიური აღშენებულობა. რამდენად უკავშირდება თავი განმარშენებლის და ეს სექსუალობა ისულიერ აღშენებულობას. სამსებით ორი შეკითხვა არის რასაკვირველია მე იმიტომ გავამახვილე კელაცე ყურადღება და იქ ვერ წარმოიდგენთ რა ისა პირველ რიგში დავითვისთვის იყო სულიერება პირველ რიგში მისთვის იყო წიგნი და რა თქმა უნდა უშუალოდ უკავშირდება სწორი ზადებით რომ ვახუშტი ეს ქსენონ და მაშენებელი გლახაკთა და ასე შემდეგ ასე ამბობს იქ ას არის სულიერების ნაწილი რა კი იმათ გლახაკთ მოღვაწეობა სულიერებაა ეს უკვე სამწუხაროდ საქართველოს ჩვენ ძალიან დიდი რაოდენობით აქვს გლახაკები ესენი არიან რეალური და კონცეპტუალური გლახაკები და ესენი ბლომად აქვს ჩვენ იქამდე რომ ბაგრატ მესამის დროს სახელმწიფოს შემოსავლის წილი მიდიოდა მასა თამარის დროს მიათედი ნაათალი ესე იგი მიდიოდა იქ და არსებობს სამადლოები დღესაც არის რამდენიმე სტოპონიმი სამადლო შემორჩენილი სადაც გაცემა ხდებოდა აი ამ ქველმოქმედებისა და თამარ აი ეს არის უშუალოდ სულიერებასთან დაკავშირებული, მაგრამ თქვენ მე გესმით, მესმით რაც არის და ის რომ გელათის უნივერსიტეტი, გელათის აკადემია დაარსა და უზარმაზარ პატივს შეხვდა, მაგრამ ერთი ფაქტი მინდა მოგიყვანოთ. არსებობს ზეგლი, ისე წყაროზე ლაპარაკობ, მე ხელმწიფის კარის გარიგება. ეს ცოტა გვიანდელია, მაგრამ ანარეკლი მიიღო წინა შეჩამებულია რაღაცები და წერია რომ გელათის აკადემიის რექტორს ჰქვია მოძღვართ მოძღვარი. როდესაც მეფე მართავს ღონისძიებებს რაიმეს არა იქ ძდომისა და დგომის წესია განსაზღვრული მეფე ზის შემოდის კათალიკოსი მოდის ჭყონდიდელი წინამართულხუცესი და შემოდის მოძღვართ მოძღვარი ანუ აკადემიის რექტორი აი საინტერესო არის მეფე ფეხს ეთქება ნოხის წვეპირამდე მიდის ისე მიესალმება მას მოიყვანს და თავისგან მარჯვნივ ნატით დაისვამს გვერდით აი ეს იყო დამოკიდებულება ამ სულიერებისადმი, აი უამრავი სხვარების მოყანაც შეიძლება, სხვა მაგალითებისაც შეიძლება იმ დროს. მაგრამ აბსოლუტურად გეთახმებით მე თქვენ და ეს შეკითხვა სრულიად უპრიანი იყო, რაც თქვენ დასვითრე. არ მოგერიდოთ თუ შეკითხვა გაქვთ რა. ბატონო როინ, მინდა დიდი მადლობა მოგახსენოთ. საქართველოს საპატრიარქოს წმინდა ანდრია პირველწოდებული სახელობის ქართულმა უნივერსიტეტმა დაიწყო ძალიან საინტერესო ციკლი. დიდი მადლობა მოგახსენოთ, რომ თქვენ დავით აღმაშენებლით გახსენით ეს ამ ციკლის ლექციები, რომელიც გაგრძელდება და მინდა სტუდენტებს უთხრა ერთი რამ. ჩემო ძვირფასებო, თქვენ ყველანი თავისუფალი საქართველოს შვილები ბრძანდებით და არიცით რა არის იდეოლოგიური წნეხის პირობებში ეროვნული საქმის კეთება. გასული საუკუნის 60-იან წლებში, როდესაც შოთა მესხიასა და ვიქტორ გუჩუას საქართველოს ისტორიის სახელმძღვანელო გამოვიდა, ბატონი როინი ბძანდებოდა ამ სახელმძღვანელოს რედაქტორი. ამის პარალელურად იმ პერიოდში დავით აღმაშენებელის კვლევა ეს იყო წარმოუდგენელი, თვითონ ბატონი როინი დაადასტურებს ამას. ბატონმა როინმა სწორედ 60-70-იან წლებში დაიწყო დავით აღმაშენებლის და თამარის საქართველოს კვლევა-ძიება და ჩვენ ბედნიერი ვართ რომ დღეს მოგვეცა შესაძლებლობა ასეთი შესანიშნავი ლექციის მოსმენისა და თქვენი სახელით მინდა
დიდი მადლობა მოახსენოთ მას. კიდევ ერთხელ წამოუდგეთ და ტაში. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. მადლობა. მადლობა დიდი.